მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ვისაუბრებთ აფხაზური ენის არსებითი სახელების შესახებ. იმ ადამიანებს, ვისაც ცოტა არ გაუგია აფხაზური ენის შესახებ, ან სრულებით არ იცის არაფერი ამ ენის შესახებ, ჰგონია თითქოს ამ ენაში ყველა არსებითი სახელი იწყებოდეს ახმოვნით. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ეს ასე არ გახლავთ. აფხაზურ ენაში არსებითი სახელები არ იწყება ახმოვნით. ყველა არსებითი სახელი არ იწყება. აქ გარკვეული წესებია, რომლებიც აუცილებელია იცოდეს ამ ენის შემსწავლელმა. დავიწყოთ პირველი წესით. აფხაზურ ენაში ახმოვანი ემატება არამარტო აფხაზური წარმოშობის სიტყვებს, არამედ სხვა ენებიდან ნასესხებ არსებით სახელებსაც. მაგალითად, ისეთი სიტყვები, როგორიც არის ახაცა. ეს არის არსებითი სახელი, რომელიც აღნიშნავს კაცს, კაცი, მამაკაცი. ამ შემთხვევაში პირველი ახმოვანი არ გახლავთ არსებითი სახელის ფუძის ნაწილი. ის არის სპეციალური მაწარმოებელი, რომელიც დაერთვის ამ სიტყვას და აქვს თავისი კონკრეტული ფუნქცია. ასეთივე ა დაემატება იმ სიტყვებს, რომლებიც იწყება ჩვეულებრივ თანხმოვნებით ან ე, ი, ო და უ ხმოვნებით. აფხაზურ ენას კიდევ აქვს ერთი ხმოვანი, ნეიტრალური ხმოვანი, რომელიც იმ თავისებურებით ხასიათდება, რომ არსებითი სახელებიდან არც ერთი არ იწყება ამ ხმოვნით. შესაბამისად, წესი, რომ ახმოვანი უნდა დაუმატოთ აფხაზური წარმოშობის თუ უცხოური წარმოშობის არსებით სახელებს, მოქმედებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა სიტყვის ფუძე იწყება ნებისმიერი თანხმოვნით და აი ამ ოთხი ხმოვნით. მაგალითად, სხვა თანხმოვნებით დაწყებული სიტყვები შეიძლება გავიხსენოთ. ვთქვათ: ასაბი. ასაბი ნიშნავს ჩვილ ბავშვს. აფა ნიშნავს ვაჟიშვილს, ძეს. აფხა ნიშნავს ასულს, ქალიშვილს. სხვა მაგალითები ხმოვანზე დაწყებული არსებითი სახელების. მაგალითად, აეთმ აღნიშნავს ობოლს. აიკა იხმოვანზე დაწყებული აღნიშნავს მამლის ბიბილოს. ნასესხები სიტყვა ა ობლასტ, ოლქი, რუსულიდან შემოსული სიტყვა გახლავთ, იწყება ოხმოვნით. ა უროკ, გაკვეთილი, უხმოვნით იწყება და ასე შემდეგ. დასახელებულ მაგალითებში თავკიდურა ა ხმოვანი არ შედის ფუძის შემადგენლობაში. ის სპეციალური მაწარმოებელია, თავსართია და მისი ფუნქცია სახელის ზოგადი სალექსიკონო ფორმის წარმოება. ანუ ა თავსართი ისეთივე ფუნქციისაა დაახლოებით, როგორც არის თქვათ ქართულში სახელობითი ბრუნვის ნიშანი ი. ესა დასახელების ფორმა. მაგრამ გარდა ამ ფუნქციისა, მას კიდევ ერთი ფუნქციაც აკისრია. ა თავსართი აღნიშნავს იმ საგანს ან იმ მოვლენას, რომელიც ნაცნობია კონკრეტულად იმ მოსაუბრეებისათვის, ვინც კონტაქტში ერთმანეთთან. ანუ საუბრის მომენტში ნაცნობ საგანზე, ორივესათვის ნაცნობ საგანზე როცა ლაპარაკი, მაშინ ბუნებრივია ამ თავსართს ეძლევა უკვე განსხვავებული ფუნქცია. ეს არის განსაზღვრულობის გამოხატვა. ანუ იგივე ფუნქცია, რაც დასავლეთ ევროპის ენებში აკისრია არტიკლებს. ოღონდ იმ ენებში არტიკლები ცალკე სიტყვებია, ცალკე ერთეულებია, აფხაზურ ენაში კი ის ემატება არსებით სახელებს. მაგრამ აქ კიდევ ერთი წესი უნდა გავითვალისწინოთ. აფხაზურ ენაში ეს ახმოვანი
არ დაემატება იმ არსებით სახელებს, რომლებიც თვით აფხაზურშივე არის ახმოვნით დაწყებული. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, თუ პირველი ახმოვანი არის ფუძის განუყოფელი ნაწილი, მას მეორე უკვე დასახელებული ფუნქციის ქონი აღარ დაემატება. მაგალითად, აფხაზურ ენაში არსებობს სიტყვა ან, რომელშიც ეს პირველი ახმოვანი არ არის ზოგადი ფორმის მაწარმოებელი, არც აბსტრაქტულობის გამოხატვა ეკისრება მას, არც განსაზღვრულობისა. ეს არის ფუძის განუყოფელი ნაწილი. შესაბამისად, ასეთ არსებით სახელებში მეორე თავსართი, განსაზღვრულობის მაწარმოებელი, აღარ დაემატება. ასეთივეა მაგალითად მამის აღმნიშვნელი სიტყვა აბ, რომელშიც იგივე ხდება, აქ მეორე არავითარ შემთხვევაში არ დაემატება. რაც შეეხება სხვა ენებიდან შემოსულ იმ სიტყვებს, რომლებიც ასევე ახმოვნით იწყება, მაგალითად რუსულის გზით შემოსული ანკეტა იწყება ახმოვნით თვით გამსესხებელ ენაში, აფხაზურში ამისი მეორე ათი გაფორმება აღარ ხდება. ესე იგი, დასახელების ფორმა არის ისეთი, როგორიც გამსესხებელ ენაში იყო. ეს იმიტომ, რომ აფხაზური ენა ვერ იტანს აი ესეთ შემთხვევებში ორ ერთნაირ ხმოვანს. თუმცა თვით აფხაზურ ენაში არსებობს ისეთი აფხაზური წარმოშობის სიტყვები, რომლებიც ორი ახმოვნით იწყება. აი მაგალითად, აშა არის ზარმაცი, ააფნ არის გაზაფხული, აანდა არის ღობე. ამ სამ სიტყვაში და კიდევ ბევრ სხვა ასეთ სიტყვაში ეს ორი ა ფუძის განუყოფელი ნაწილია და ისინი ისეთივე თავისებურებით ხასიათდება, როგორც ზემოთ დასახელებული მაგალითები. კერძოდ, მესამე ა თავსართი სახელის ზოგადი მაწარმოებელი მას აღარ დაემატება და არც რა თქმა უნდა განსაზღვრულობის ფუნქციისთვის დაემატება მესამე ხმოვანი. სხვა მაგალითები, რომლებშიც ჩანს განსაზღვრულობის ფუნქცია არსებითი სახელებისა. პირველი ფრაზა არი აშყო, ეს ციგნი. აი ეს პირველი ახმოვანი, რომელიც არსებით სახელს ციგნის აღმნიშვნელ არსებით სახელს დაერთვის, არის სწორედ ის ა, რომელზეც ჩვენ ახლა ჰქონდა საუბარი. ანუ ეს არის განსაზღვრულობის და ამასთანავე სახელის ზოგადი ფორმის მაწარმოებელი. სხვა მეორე ფრაზაში უი აწლა, ის ხე. სიტყვა ხე დაირთავს ასევე იმავე ა თავსართს და ის აფორმებს ამ არსებით სახელს და განსაზღვრულობის გამოხატვის ფუნქციას აკისრია და ამასთან ერთად არის სახელის ზოგადი ფორმის მაწარმოებელი. აი ამ ფრაზაში ორი ასეთი არსებითი სახელი გვაქვს. ასტოლ რუსულიდან ასესხები სიტყვა, ასტოლ, ეს ა აქაც არის ზუსტად იგივე ა თავსართი. ასტოლ იქუ აშყო ნიშნავს ციგნი, რომელიც მაგიდაზე დევს. ორივე სახელს, ციგნისა და მაგიდის აღნიშვნის, დაემატება ერთდროულად ეს არსებითი სახელების განფორმებელი თავსართი და ასე გამოიხატება განსაზღვრულობის ფორმა და ამასთან ერთად საზოგადო სახელების მაწარმოებელი თავსართი. კიდევ ერთი ფუნქცია აქვს ა თავსართს აფხაზურ ენაში. ეს არის გვარების წარმომადგენელთა აღნიშნა გარკვეული წესით. აფხაზურ ენაში არსებობს გვარი ბღაჟბა, რომელიც ჩვეულებრივი დასახელების ფორმაა, მაგრამ თუ საუბარია ამ გვარის ერთ კონკრეტულ წარმომადგენელზე და იმ ადამიანის სახელი არ იხსენიება, მაშინ ასეთ შემთხვევაში გვარს დაემატება წინ ა თავსართი და იქნება აბღაჟბა. ანუ ეს ნიშნავს ბღაჟბას, გვარის წარმომადგენელს, ბღაჟბას, გვარის კაცს. ასეთივე წესით გაფორმდება სხვა აფხაზური გვარებიც. ვთქვათ, წვიჯბა არის დასახელების ფორმა აფხაზური გვარისა, მაგრამ თუ აწვიჯბა იქნება, მაშინ ეს უკვე ნიშნავს, რომ საუბარია ამ გვარის ერთ კონკრეტულ წარმომადგენელზე, რომლის სახელიც არ იციან ან არ უნდათ რომ უბრალოდ დაასახელონ. ასევე იქნება, ვთქვათ, სხვა წარმოშობის გვარები. მაგალითად, ქართული გვარი მიქავა აფხაზური წარმოთქმით იქნება ჩვეულებრივი დასახელების შემთხვევაში მიქა, მაგრამ თუ ლაპარაკია მიქავას გვარის წარმომადგენელ რომელიმე ადამიანზე, ვისი სახელიც არ სურთ რომ დაასახელონ, ასეთ შემთხვევაში ან არ იციან, ამ შემთხვევაში დაემატება წინ ა და იქნება ამიქა. ასევეა, თქვათ, მარშანიას გვარის წარმომადგენელთა შემთხვევაშიც,
მარშან იქნება მარშანია ზოგადად, მაგრამ ამარშან იქნება ამ გვარის ერთი კონკრეტული წარმომადგენელი. ზოგიერთ გვარში ესა უკვე ფუძის ნაწილის გახდა და დასახელების ფორმადაც არის გადაქცეული. აი თქვათ, ადლეიბა ამ ტიპის გვარია. აფხაზურ ენას აქვს განუსაზღვრელობის კატეგორიაც, რომელიც აღნიშნავს იმ საგანსარ მოვლენას, რომელზეც საუბარი არ ყოფილა ან რომლის შესახებაც ნაკლები წარმოდგენა აქვთ მოსაუბრეებს. აწლა არის განსაზღვრული ფორმა, მაგრამ თუ ამ სახელს ჩამოვაცილებთ ა თავსართ და დაუმატებთ ბოლოში კ თანხმოვანს, იქნება რომელიღაც ხე, ანუ ის ხე, რომლის შესახებაც წარმოდგენა ნაკლებად აქვთ. მაგრამ პარალელურად შეიძლება კ-ს გარეშეც იყოს, ანუ წლა და წლა ერთმანეთის სინონიმური ფორმებია. ასევე იქნება ახაცა მამაკაცი, მაგრამ ხაცა ან ხაცაკ იქნება ისევ მამაკაცი, ოღონდ ვიღაც მამაკაცი. ანაპ არის ხელი, ნაპ ან ნაპკ იქნება რომელიღაც ხელი. ზოგიერთ აფხაზური წარმოშობის სიტყვას, ასევე ნასესხებსაც შეიძლება ჰქონდეს იგივე თავისებურება. განუსაზრული ფორმის წარმოება შეუძლია ორნაირად, ორი ვარიანტი შეიძლება ჰქონდეს. ეს გარდამავალი ფორმებია, რომლებიც ენამ შეინარჩუნა. ერთ შემთხვევაში, მაგალითად, აშვა არის ზოგადი სახელი სიმღერისა. განუსაზრული ფორმაში შეიძლება იყოს ეს ახმოვანი, შეიძლება არ იყოს, ანუ ორივენაირად შეიძლება თქვათ. მაგალითად, შვაკ ან აშვაკ, ესე იგი რომელიღაც სიმღერა, ორივეს ექნება ეს მნიშვნელობა. ასევე აჟვა არის სიტყვა, მაგრამ აჟვაკ ან ჟვაკ იქნება რომელიღაც სიტყვა. აი ამგვარი მაგალითები აფხაზურს, როგორც გითხარით, უკვე საკმაოდ ბევრი აქვს. ახლა რაც შეეხება აფხაზურ ენაში არსებითი სახელების წარმოდგენას ლექსიკონებში, მაგალითად თარგმნით ლექსიკონებში, თქვათ აფხაზურ ქართულ ლექსიკონში როგორ უნდა მოუძებნოთ არსებითი სახელი. ამისათვის უნდა დავიხსოვოთ ერთი მარტივი წესი, რომ სიტყვების ერთი ნაწილი უნდა ვეძებოთ აახმოვანზე, იმიტომ რომ მათში ის ა თავსართი არ გამოიყოფა როგორც ზოგადი ფორმის მაწარმოებელი. შესაბამისად, მაგალითად აან და ფორმა ღობე უნდა ვეძებოთ აახმოვანზე და არა სხვაგან. მაგრამ დანარჩენი მაგალითები შეიძლება ცოტა სხვანაირად მოიძებნოს. მაგალითად, აწლა სიტყვა აქ ფუძე იწყება წ თანხმოვანი, შესაბამისად ეს თავსართია და სიტყვა უნდა ვეძებოთ არა აახმოვანზე, არამედ წ თანხმოვანზე. ბუნებრივია, ენის არმცოდნე ადამიანმა ეს წესი შეიძლება არ იცოდეს. ამიტომ თუ აფხაზური სიტყვა გაიგონეთ ან წაიკითხეთ და გაინტერესებთ რას ნიშნავს ეს სიტყვა, ლექსიკონში შეიძლება ეძებოთ ორივეგან, აახმოვანზეც და ფუძის მეორე ბგერაზეც. ანუ ეს სიტყვა შეიძლება ეძებოთ ან აახმოვანზე, ან შუზე. ერთ შემთხვევაში შეიძლება ის არ იყოს წარმოდგენილი, მაშინ უკვე მეორე ადგილას უეჭველად იქნება და ეს აადვილებს საქმეს იმისათვის, რომ ადამიანმა მიიღოს საჭირო ინფორმაცია ლექსიკონის გამოყენებით. გმადლობთ ყურადღებისათვის.